შემოგძანებას სულ ბედნიერების ფინის სიხარულისა და ყოველივე კარგის მომტანი ყოფილიყო თქვენ მიზეზები ბავშვებო ისიც მიდღეს თქვენთან თორის ბაბუნკა და ასე მითხრა სანამ მოვა პატარებს საშობაო სიმღერაში ასწავლეო ხოგი ბევო კიდე საშობაო სიმღერავით დავხარ მაშინ მოხი შეიძლება სიმღერებს თქვენ სიგრძე გაიწეო დარგეში Por favor, se acuerda. Ajá. A ver, me voy a...